Bolo ორი კვირა, რაც ხაშურში გრიპით ინფიცირებულთა რაოდენობა საგრძნობლად გაიზარდა, ათობით მოქალაქე საავადმყოფოებს მწვავე რესპირატორული ინფექციით აკითხავს. Მედიკოსები ამბობენ, რომ აღნიშნული შემთხვევების საგრძნობი მატება ჰაერის ტემპერატურის კვეთრმა ვარდნამ გამოიწვია. ისინი მოქალაქეებს ჰიგიენური ნორმების დაცვას სთხოვენ. Მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციები იწყება კატარალური, ეგრეთ წოდებული კატარალური მოვლენებით, ხვლით, ცხვრის სემინებით, ტემპერატურული რეაქციით, საერთო სისუსტით თუმადობი და ასე შემდეგ. ექიმებთან მისული მოქალაქეები ხველას, მაღალ ტემპერატურას და სურდოს უჩივიან. აღნიშნული ჩივილებით კლინიკებში მშობლებს ძირითადად მცირე წლოვანი ბავშვები მიხავთ. ბრონქული სპაზმები ჰქონდა და ღამე ჰქონდა ძირძალიან შეტევითი ხველა და ახლა რა ვიცი წამლები რომ მივეცი აზემიაკი ანტიბიოტიკის საშუალებით ახლა კარგად არის. Ექიმები პაციენტებს ვირუსული ინფექციების სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში თვითმკურნალობისგან თავის შეკავებას თხოვენ და მოუწოდებენ სამედიცინო დაწესებულებებს მიმართონ.